მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე გადავიღებ Soccer Manager 2025, როგორც აღნიშნულ პოსტში ნახეთ. დავწერე, რომ რომელი კლუბით დამეწყო კარიერა, რისთვისაც ძალიან ბევრი კომენტარი მოყვა, ზოგმა ნაპოლითო, ზოგმა ბარსათიო, ზოგმა კიდე რეალ მადრიდითო და ასე შემდეგ. ამისათვის კი სპინვილი გაარკვევს ჩემ კარიერას თუ სად დავიწყებ. მოდი ვნახოთ რა კლუბი ამოგვივა. კაი. ო, ნაპოლი. დავიწყეთ მეგობრებო ნაპოლით კარიერა. აი ესეთი იტალიური კლუბით, სადაც ხვიჩა კვარაცხელია იყო, ყველა მიცით. რას იძახი რა? აქ რა არის? ოკეი, სავარჯიშო. მოდი მეყარეზე შევარჩევ. მეგობრებო, დამიწერეთ კომენტარებში მოგწონთ თუ არა და აუცილებლად გავაგრძელებ. და ხო, ეს ფიზიკალი, ხო, მოდი იყოს ფიზიკალი. თან გაძლიერდება უფრო კონფლი, გავაპგრეიდოთ ეს. კაი, აქ ეს ხო, ლუკაკუ, ჩვენ რასპადორი, მაკტომინეი. კაი, მოდი დავიწყოთ თამაში. ფრენდლი გვაქვს, ვისთან არ ვიცი. ვისთან გვაქვს ფრენდლი? ბრესკია კალციოსთან. აუ, სუსტი არის მაგარი. და მათი მენეჯერი არის პროფესიონალი. კაი, დავიწყეთ. Quick play-ზე მივცეთ. Let's go. იმედია მოვიგებთ მეგობრებო. მაგრამ ეს ფრენდლია, მაგრამ ფრენდლი არ ითვლება. თუმცა ეხლა რადგან კარიერა დავიწყეთ, რაც არ უნდა იყოს, ჩაითვლება. ნახოთ, რა იქნება. რა ხდება აქ? ჯარიმაა? მგონი ჯარიმაა და კალციო ურტყავს, რა ხდება? გაგვიტანეს არა მე-14 წუთზე ბისოლიმ გაიტანა ვიღაცამ. იმედია გავათანაბრებთ. ნახოთ. გავათანაბროთ რა, ისე არ დაასრულო პირველი ტაიმი, ხო? ოპა, რა ხდება? რა ხდება? ოპა, კუთხურს ვაწვდით, აბა. ნახოთ, ჩაწვა და დატყმა, იეს, 1-1. ლუკაკუმ გაათანაბრა 44 წუთზე. ნაის. კაია. დაიწყო მეორე ტაიმი. ჯერჯერობით არაფერი არ ხდება, ისეთი განსაკუთრებული 1-1 არის, სხვა არაფერი. რავი, ნახოთ აბა. დავწინაურდებით თუ არა. აქ რა ხდება? აქ პროსტა პასაობენ. ოპა. ოპა, მიდი, რასპადორი, მიდი. გო! იეს! ისევ ლუკაკუმ წეღან შტანგას მოარტყა 2-1. მაგრამ ეს ხო, მეგობრებო, ფრენდლია და არაფერი ისეთი საგანგაშო არ არის. არ იქა სოფლიო ჩემპიონატი მოვიგეთ და რაღაც არ არის. 2-1. ბრესკია კალციო, სკკ ნაპოლი. სსქ ნაპოლი და არა სკკ ნაპოლი. და ჩვენი პირველი მოგება მინი ქამბექით. მინი ქამბექით შედგა ლუკაკუს დუბლით. მოგეხსენებათ მეგობრებო. მილანს 0-0 დაასრულა მოდენასთან მეღადავები. ემპოლიმ 2-0 მოიგო, რომამ 3-0. კაი, ეს რა არის გერმან ტურნამენტ ხო არ გვეთამაშა მეგობრებო. კაი, მოდი ვითამაშოთ. პროსტა ესეც მეგობრული ტურნამენტია მეგობრებო. ისეთი განსაკუთრებული არაფერი. აბა ვნახოთ. მოვიგებთ, ვაფშე დავასრულებთ თუ არა მოგებით. სკაუტ რეპორტ. ეს რა არის? არაფერი. მოდი გავაძლიეროთ უფრო, finish now, რა თქმა უნდა. ეგ upgrade ისევ. კაი. ტრაბზონსპორსთან გვაქვს პირველი თამაში მეგობრებო. ეს გაძლიერებული მქონია რაო, აქ რა ხდება? International job vacancies. ნაკრებში, ოკეი. ივორი კოასტ, ურუგვაი, სერბია. ნეტა ავიღო რამე? არა, არ მინდა, მადლობა. კაი, ტრაბზონთან გვაქვს თამაში, ეს შემოკლებით დავუძახებ, იმიტომ რომ ძლივს ვამბობ. დავეშვით, აბა. ნახოთ რა იქნება, როგორ იქნება. თურქულ კლუბს ვხვდებით. ნაპოლი, ტრაბზონსპორი. ჯერჯერობით არაფერი არ ხდება მეგობრებო, ისეთი განსაკუთრებული, ოპა. რასპადორი მიდის წინ, რა ხდება? პასი გადააწოდა ვის? აუ, არ ჩანს. სპინაზოლას აქ. ო. დარტყმა? იეს. Yeah, boy. ლუკაკუმ გაიტანა. ეს იმენა გმირი არის, 25 წუთზე გაიტანა. ანუ დააწინაურა ნაპოლი რა. აბა, პირველ ტაიმი ისე უნდა ჩავამთავროთ, რომ დაწინაურებულები ვიყოთ. კაია, რამე ხო არ შევცვალო? მოდი რამეს შევცვლი. ან არ მინდა. თუ მინდა, ან არ მინდა, თუ მინდა. კაი. პირდაპირ დავიწყებ. არაფერი ცვლილება არ არის, ესე გავაგრძელებ. კაი, ლუკაკუმ პასი მისცა ვის? ოლივერას. რა ხდება? აბა, საიდან გაიტანა რასპადორიმ? ნუ ცოტა ახლო იყო, მაგრამ მაინც კაი იყო. 2-0. კომფორტული ანგარიშით ვიგებთ, აქ მაკტომინეი მიდის, ცოტა ვერ ვამბობ მეგობრებო, ბოდიშით. შეტევაზე რასპადორი ისევ და სად მოხსნა ლუკაკუ? იეს, 3-0, აუ, ანადგურებთ ტრაბზონს. ლუკაკუს კიდე ერთი დუბლი. ორ მატჩში 4 თუ 3 გოლი. კაია მაინც. კაია. აბა კიდე გავიტანთ თუ არა? მორჩა 3-0 მეგობრებო. გავანადგურეთ ტრაბზონსპორი. მედიკალ პარკ სტადიუმում. მგონი ხო ტრაბზონის სახლში ვთამაშობდით. ნუ ასე რო ვთქვათ, იმიტომ რომ ხო რა, ცოტა თურქულად არის რაღაცნაირად. თურქულად იკითხება. კაი. Let's go. ნახოთ აბა, ტრეინინგი გვიწევს. დინამო ზაგრები. შემდეგი კლუბი, შემდეგი მატჩი, ვისთანაც გვაქვს ეს Next Bank Previch AS. ოკეი. აქ რა ხდება? ოკეი, კაი, გასაგებია, გასაგებია. რამე ხო არ შევცვალო აქ? არა, 90 რეიტინგზე ჩემი კლუბი მაგარია. დავიწყოთ აბა, ლუკა მოდრიჩის კლუბს მოუგებთ თუ არა? მერე ლუკა მოდრიჩი არ გამიბრაზდე რა. ეს ხუმრობა მეგობრებო, შეიძლება დებილურად ვიხუმრე, კაი, ბოდიშით. ჯერჯერობით არაფერი არ ხდება. აბა, იმედია ამასაც გამარჯვებით ჩავამთავრებთ. მაკტომინეის აქ ბურთი რეფს აკეთებს აქ ძმა. ოკეი. დარტყმა. ლუკაკუ, ეს გმირია. ეს არის გმირი. 35 წუთზე დავწინაურდით. დაიწყოს მეორე ტაიმი არაფრის გარეშე. არანაირი ცვლილება, არაფერი. 1-0-ია. არაფერი ისეთი, მაგრამ აქ შეტევაზე მგონი მიდის ნაპოლი, არა, ჯერ არა. სპინაზოლა გადააწოდა რასპადორის, რასპადორი თავისით გაიტანს. 2-0 კომფორტული ანგარიშით ვიგებთ და 66 წუთზე გაიტანა რასპადორიმ. უჰუ! ნეტა ლიგაში თამაში როდის გვექნება? საინტერესოა და ლიგას როგორ დავამთავრებთ? პირველი ადგილით თუ მეათე ადგილით, ანუ ვაფშე სადაც 20-ანში, ნუ ბოლოში რო ვიყოთ. მორიგი მოგება, რა თქმა უნდა ეს ფრენდლია, არაფერი განსაკუთრებული, აი განსაკუთრებული არის იმ დროს, როცა ლიგა იწყება და ჩემპიონთა ლიგა. კაი, ოიე, აქ ხალხო მაქსლეველზე ყოფილვარ. არ შემიძლია გიხვეწებინე. კიოლნმა მოუგო ტრაბზონს. შემდეგ თამაში ზუსტად კიოლნთან გვაქვს, კიოლნი, ხო, ესე ცოტა ვერ ვუძახი. კაი, აქ არაფერი ისეთი, რაო, რასპადორი რა ხდება? რასპადორი მე გადავები? დაინჯურდა, აუ. აქ სტადიონი რატოა ეს? ხო არ გაგვეძლიერებინა? გავაძლიეროთ, რა პრობლემაა? ესეც ასე, კიდე სხვა რაღაცებით გავაძლიეროთ თუ შეგვიძლია. აკადემი. აუ, არავინ არაა. კაი, მაინც გავაძლიერებ მერე როცა იქნება მოთხოვნა თუ რაც არის. ხო, მაგ დროს ვიზავ. კაი, მოდი აუტოპიქს მივცეთ, მერე სხვა ინაცვლება. 89 რეიტინგით დაგვაკლდა ერთი. ოი, ესენი დამავიწყდა. აბა, დავაწექით. ამასაც უნდა მოუგოთ. ანბითენები ვართ. Let's go. ჩემი აზრით ეხლა მეგობრებო მოვიგებთ 2-1-ს. აბა ვნახოთ ჩემი პროგნოზი გამართლდება თუ არა. ნუ ეს ჯერ ფრიენდლებია, არაფერი განსაკუთრებული. Guys, ჯერჯერობით მშვიდობა. არაფერი არ ხდება. პირველი ტაიმი სავარაუდოდ ხო 0-0 დასრულდა. სავარაუდოდ კი არა, ხო დასრულდა. ნახოთ აბა რა მოხდება. მაკტომინეიმ ყვითელი ბარათი აიღო. ნო. ერთ წუთით მეგობრებო. გოლ ლუკაკუ მეგობრებო, წეღან დაფონზე გოლი მქონა უკაცრავად 76 წუთზე გაიტანა. ვა, კიდე რაღაც უნდა ქნან? რა ხდება? სპინაძოლას საკურთი. ოპა. ო, რა გოლი, ისევ და ისევ დუბლი, ჰეტრიკი ხო ვერ შემოგთავაზა. 2-0 ჯერჯერობით. ჩემი პროგნოზი არ გამართლდა. 2-0. Unbeaten-ები ვართ ფრენდლი ლიგაში თუ რაც ქვია იმას. 3-1 მოიგო ტრაბზონმა. დინამო ზაგრებს. გაანადგურა რასაც ქვია. ეინტრახტ ფრანკფურტი. ისევ გერმანულ კლუბთან გვაქვს თამაში და აქ რა ხდება? კაი. აუ ვერ ვაძლიერებ უფრო, თორე რომ მქონდეს ყვითელი რაღაც, აი ეს 19 რო მაქვს, ხო, აი ესა გავაძლიერებდი უფრო. კაი. რავი, დავიწყოთ, არაფერი არ ხდება, არაფერში არ გვაქვს პრობლემა, დავიწყოთ აბა. დაიწყო მეგობრებო. გერმანულ კლუბთან მორიგ, გერმანულ კლუბთან თამაში, მატჩი. აბა ამასაც ნუ მოუგებთ. მშვიდობა ჯერჯერობით, არაფერი ისეთი. თიატემ მიიღო 37 წუთზე ყვითელი ბარათი. არა, არ გვინდა ცვლილება, გავაგრძელოთ. აბა ვნახოთ რა იქნება. 0-0 დასრულდება ვითომ? მგონი ეგრეც მიდის საქმე, ან არ მიდის. აბა ლუკაკუ. აბა ლუკაკუ. ოპა, სპინაზოლას აქვს ბურთი, რა ხდება, რა ეშვება აქ? ლობოტკა, ისევ სპინაზოლას აქვს ბურთი, დარტყმა, გოლ. აბა რა. ლუკაკუა გმირი, ნაპოლის გმირი 77 წუთზე. 77 წუთზე დააწინაურა ნაპოლიმ. ეგა, კიდე მოვიგეთ. Unbeaten-ები ვართ, რასაც ქვია ფრიენდლიში. ერთ წუთით მეგობრებო დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით მეგობრებო და ოპა, ლიგაში პირველ თამაში ძლივს გვაქვს პარმასთან. 11 აგვისტოს. აუ რა მოიცდის მაგამდე? 2000 years later. კაი, დავიწყოთ, მოდი. პირველ თამაში ლიგაში. აბა ნახოთ რა იქნება. ჩემი აზრით მეგობრებო 3-1. ლუკაკუს დუბლით და ერთი გოლი გავა მაკტომინეით. აქ რა ხდება? აუ ცოტა ჭედავს. მაპატიეთ მეგობრებო. ოლივერა ბურთით გადაწოდა ანგუისამ ისევ ოლივერას. ო რამხელა ჩაწოდება გოლ. ლუკაკუ შენ გენაცვალე მეორე წუთზე. თამაში არ დაწყებულა და მეორე წუთზე გავიტანეთ უკვე. რა ხდება აქ? რებს ჩალიჩობს ეს? ოკეი, დარტყმა. თუ ხო არ დავძმ, რა ხდება? Let's go, let's go. ხო ვიძახდი ლუკაკუს დუბლით მეთქი მეგობრებო, ასრულდა რასაც ვიძახდი ლუკაკუს დუბლით. აქ რა ხდება აბა? მეგობრებო, რამე ხმები თუ გესმით არ შემჩნიოთ. ჰანა რაღაცა, ორანაირი სახელია. ჩაწოდება. მეგობრებო, მგონი წინასწარ მეტყველა ვარ მე. ჯურიცმა ვერ ვეძახი, კაროჩე შეამცირა ანგარიშის სხვაობა. ნუ კი ვიგებთ, მაგრამ იმედი არ დაგვიქამბექებენ. კაი, დასრულდა პირველი ტაიმი 2-1, გრძელდება. აუ არა. გადავრჩით, თორე კინაღა რაჰმანმა გადაწოდა ოლივერას ბურთი, კინაღა მეგობრებო. დაგვიქამბექეს და სიმეონემ გაიტანა. შენ შამოგელ სიმეონე. 3-1 ჯერჯერობით ჩემი პრედიქშიონი, ჩემი პროგნოზი მართალი არის, რა ხდება? ლოპოტკა. ოკეი, ოლივერა ბურთით არის, ისევ ჰეტრიკი, ლუკაკუს ჰეტრიკი 4-1, არა და ვერ გამართლდა მეგობრებო, ისევ ჩემი პრედიქშიონი. 4-1 მეგობრებო, ვანადგურებთ პარმას. ნახეთ მეგობრებო, იმენა ლუკაკუს ჰეტრიკი და სიმეონეს ერთი გოლი. ერთ მატჩში სამი გოლი. მშვენიერი სტატისტიკა აქვს ლუკაკუს, ნუ იმ ფრენდლებს თუ არ ჩავთვლით. პირველივე შეხვედრაში ერთ მატჩში სამი გოლი. გოლების მანქანაა ლუკაკუ. მშვენიერია. რა 2-5? ოუ! ემპოლიმ 1-0 მოიგო მილანთან, რა. ინტერმა 4-1, იუვენტუსი, ცოტა მაღალი ანგარიშებით არის აქ მატჩები მორჩენილი. აი ეს 2-5 რა მატჩი იქნებოდა მეგობრებო, როცა თქვენ წარმოიდგინეთ. მაგარი მატჩი იქნებოდა. ეხლა. კაი, მაიცა ერთ წუთით. ვაფშე ჩემპიონთა ლიგაზე მიწევს თამაში? ოკეი, პირველზე როგორ ჩანს არის ატლანტა. ყველას ერთ-ერთი მატჩი აქვს ნათამაშები, ხო? გასაგებია. კონტინენტალ კაპს ვერ ვიძახი, ბოდიშით. ავი. ჯერ მგონი სექტემბერი უნდა დადგეს, რომ თავიდან აჩვენოს მერე ცხრილი. აუ, აქ რა. რა არის ეს ევროპა ლიგაა თუ რა, ჩემპიონთა ლიგა მეთქი და პატარა კლუბები არიან მარტო, პატარა და რავი. ცოტა დიდი კლუბები. მილანი და ბარსელონა, რეალ მადრიდი მე ვთქვი, რავი, იუვენტუსი იქნება თუ და ეს რა არის ძმა? ჩემპიონთა ლიგა თუ ევროპა ლიგა? ვახ. იმენა მინი ჩემპიონთა ლიგა იყო. რამდენი რაღაცეები, ო. აქ ოკეი, upgrade the club's facilities by 4 level. ვიცი მეგობრებო, ცოტა ცუდად ვკითხულობ ინგლისურად. Grow the club's value above რა ამბავია 386 მილიონი. აუ, აუ, აუ. Upgrade the club zone სამჯერო. Keep the club's wage bill under 71 მილიონიო. Earn qualification into UEFA Champions League მესამე სეზონზე, ოკეი, finish the top 6. აა, მოიცა რა. ლიგაზე მთხოვს, რომ დავამთავრო მე-6 ადგილით. თუ სხვა რაღაცას იმედია სხვა რაღაცას იმას შვება. რა ქვია, სხვა რაღაცას გულისხმობს. კაი, აქ რა ხდება? რაო? Bids received for Raspadori, რაო? Parma and some other clubs have made bids for Raspadori. რა ხდება? დაინტერესებულები არიან? უ, რამდენი კლუბია დაინტერესებული? არც ერთს არ მივყიდი. კი, პარმა დაელოდე, მაგრამ მოგცემთ. მგონი გავყიდე. მგონი რასპადორი გავყიდე. ო, მგონი რასპადორი გავყიდე, მეღადავები შენ. ოკეი, აქ 60 ადამიანს უნდა დარჩინა ჩემ კლუბში 60%-ს და fan confidence 50%-ს. ნუ ხო, ნორმალურია რა. ბოდიშით მეგობრებო, ცუდად ვკითხულობ ცოტა ინგლისურად. Next მატჩი ატლანტასთან გვაქვს, პირველ ადგილოსანთან. ოპა, ტრეინინგი გვიწევს, ჯერ ეს გავაძლიეროთ. ფული ძმა. 872 კ მეღადავები გავკოტრდი ოღონდ მართლა ჩემი. რაღაცა უნდა მოვიფიქრო ან უნდა მოვიგო, მაგრამ ჯერ ახალი დაწყებულია სეზონი. აუ, კაი რა. მეღადავები ძმა შენ. გაკოტრებული ვარ, რასაც ქვია. ლუკაკუ შენიც ეს 4-1, არა, ეს დასრულდება 3-2. იმედია ახლა მაინც გამართლდება ჩემი პროგნოზი. სიმეონეს აქვს ბურთი, ოპა, ლუკაკუა ბურთთან გადააწოდა ოლივერას, ხო, ოლივერა არის. სად მიდი? რეიფს აკეთებს, ოპა. რა თაური! და მე-11 ძუძზე დაწინაურდა ნაპოლი. ეს ჩვენი გმირია იმენა, ლუკაკუ არის გმირი ნაპოლის რა. კაი, ჯერჯერობით არაფერი არ ხდება, წყნარია. დასრულდა პირველი ტაიმი, დაწინაურებულია ისევ ნაპოლი. დაიწყო მეორე ტაიმი. კაი. ჯერჯერობით მშვიდობა, არაფერი არ ხდება, shots on target. ოპა, მეტი გვაქვს ჩვენ, ყვითელი და red კარტები ნული. შვიდჯერ მოვაწოდეთ corner kick-ი, ვა. და ორჯერ დავბლოკეთ გასოლა. ხო, ერთ დავუძახებ shots. 10 და 2. იმათ ორი ჰქონდათ, ჩვენ 10 და მორიგი მოგება 1-0. პატარა ანგარიშით, პაწუ ანგარიშით, თუ რაღაც პაწუ ანგარიშით. კაი, მატჩის გმირი არის ლუკაკუ. მეგონა ბევრი გოლი გავიდოდა და ისევ არ გამართლდა ჩემი მოგება. კი არა და ჩემი პროგნოზი. არაო, კოპა იტალია. აა ეს პატარა კლუბები, პატარა იტალიური კლუბებს შორის, ან მგონი მეორე ლიგის კლუბებს შორისა, ხო? ეგრეა. კაი, ჩვენ რაც შეგვეხება, აბა next მატჩი ინტერთან. ოპა, ეს არ იქნება მარტივი. ძალიან ძლიერი გუნდია მეგობრებო ინტერი. მგონი გაგვიჭირდება, ან შეიძლება ფრე დასრულდეს. კაი, ეს მოდი გავაძლიეროთ აქ. აუ არა. შემილია? მგონი შემილია. შემილია, ხო. ეგ რაღაც თეთრი მაქვს 47. ეხლა ვნახე, ლოლ. ო, 26 მილიონი. კაია, ცოტა მოგვემატა ფული, თორე დავიღალე, რასაც ქვია. აბა, აქ რა ხდება? ო, რის ჯეიმსი, 86 რეიტინგიანი ფეხბურთელი, რომელიც ჩელსიში თამაშობს. ჯორდან პიკფორდი, 85 რეიტინგიანი მეკარე. ჩვენ რამდენიანი ყავს, აბა? ნახოთ, 83. აა. ხო არ ვიყიდო, რავი, თუ შემილია, აბა. არა. არა, შანსი არა, ვერ ვიყიდი. ხო თქვი ვერ ვიყიდი თქო. ვა, ჩემი. კაი, წავედით. დაიწყო ნაპოლი ინტერ მილანის თამაში. ოპა, უკვე შეტევაზე გადავდივართ, ძმა, შენ თამაში არ დაწყებულა. აუ, ეს რეიფს აკეთებს, ძმა, აუ. ოპა, იეს. სიმეონემ გახსნა ანგარიში, არა და ლუკაკუ ხსნიდა ხოლმე მეოთხე წუთზე დაწინაურდა ნაპოლი. დავწინაურდით და რა ხდება? კიდე მეორე გოლი? ოლივერა არის ბურთით. შენ გენაცვალე ლუკაკუ. კომფორტული ანგარიშებით ვიგებთ. ოკეი. რა ხდება, აბა? მიდით. შეცდომა დაუშვა ვიღაცამ, არ წერია სახელი მეგობრებო. აუ, ტყუილა რას მატაობ? პირდაპირ ჩააწოდე და ეგ არის რა, სიმეონეს დუბლი. ოპა, მგონი სიმეონემაც, ბოდიში ცოტა ცუდად ვამბობ, დაიწყო გოლების გატანა და 3-0-ს ვიგებთ. ვანადგურებთ ინტერ მილანს პირველ ტაიმში. აქ რა ხდება? ისევ ჩვენია ბურთი, მეგონა ინტერ მილანის იყო. ოკეი. და რა ხდება? ო, ლუკაკუმაც გაიტანა. 4-0 რამხელა ანგარიშით ვიგებთ. ეს შეიძლება ჩვენი რეკორდული ანგარიში იყოს. კი, თუ არა? არა, 4 გოლი კი გვქონდა გატანილი. ეხლა მეხუთეს თუ გაიტანებს, ეს არის ჩვენი რეკორდული ანგარიში. ახალი რეკორდული ანგარიში. ორივეს დუბლით. მორჩა სიწყნარეა, მგონი ეზარებათ უკვე გოლების გატანა. მორჩა. მოვიგეთ 4-0. კიდე ერთი მაღალი ანგარიშით მოვიგეთ. მშვენიერია. მშვენიერი. ო, ნაპოლის სახლში იყო წეღან სტადიონს რაღაც ეწერა მეგობრებო. აი, სტადიო დიეგო არმანდო მარადონა. ვინც არ იცით მეგობრებო, ნაპოლში თამაშობდა მარადონა. ხო და პატივი მიაგეს, ხო, მაგის გამო დაარქვეს ეგ სახელი რა. კაი, აქ რა ხდება? ასიგნ სკაუტ. ავი, კაი, არაფერი. მოკლედ, მეგობრებო, უკვე 25 წუთი რაც ვიდეოს ვწერ, ცოტა დიდხნიანია. დღისათვის სულ ეს იყო. აუცილებლად გავაგრძელებ, თქვენი მითხარით და გავაგრძელებ. დალაიქეთ ვიდეო, არხი გამოიწერეთ და რავი რა, ხო, თუ მოგწონთ ეს ახალი კონტენტი, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში. ნახვამდის.